თქვენ იმყოფებით საქართველოს ერთ-ერთ უძველეს მუზეუმში, აჭარის ხარიტონ ახვლედიანის სახელობის მუზეუმში, რომელიც არის ერთ-ერთი უდიდესი კულტურულ-საგანმანათლებლო და სამეცნიერო კვლევითი დაწესებულება. ამ მუზეუმის ისტორია ძალიან გრძელია, 1908 წლიდან არსებობს და ამ მუზეუმში ინახება დღესდღეობით 180,000-ზე მეტი ექსპონატი. აქ არის ბუნების განყოფილება, ბუნების განყოფილების ეს ექსპონატები შეგროვილი არის ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში და ამ ექსპონატებს შორის, რომელიც ფლორა, ფაუნა, რომელიც აჭარისათვის არის დამახასიათებელი, განსაკუთრებით აღსანიშნავი არის აი ეს რქები, რომელიც ექვთიმე თაყაიშვილის მიერ არის, ესე იგი, ბორჯომში, ლიკანის რომანოვების სასახლიდან წამოღებული. აჭარის სახელმწიფო მუზეუმში არის ძალიან ბევრი ექსპონატი, რომელიც პირველადი მნიშვნელობისა თუ შეიძლება ითქვას და აჭარის ისტორიას სრულყოფილა წარმოადგენს. მე-18 საუკუნეში აჭარაში, მაჭახლის ხეობაში მზადდებოდა თოფი, რომელიც თემსოფლიოში სახელგანთქმული იყო მაჭახელას სახელწოდებით. ამ თოფს ძალიან დიდი პოპულარობა ჰქონდა, როგორც საისტორიო წყაროები საუბრობენ. აჭარის წყალზე, ჭოროღზე გავრცელებული იყო და განთქმული იყო ნაოსნობა. აქ არის წარმოდგენილი ნივთები, რომელიც ნაოსნობის შესახებ საუბრობს და განსაკუთრებით სახლმშენებლობა. აი, თქვენ ხედავთ უნიკალურ ეს ლაზურ სახლს, ლაზები ცნობილი ოსტატები იყო, რომლებიც დახელოვნებული იყვნენ რაღაც განსაკუთრებული სახლების მშენებლობაში. კრატერი, რომელიც წარმოადგენს აჭარის სახელმწიფო მუზეუმის მშვენებას და ქართულ სამუზეუმო სივრცეში ერთ-ერთი ყველაზე უფრო გამორჩეული და უნიკალური ნივთია. აჭარის სახელმწიფო მუზეუმის ერთ-ერთი გამორჩეული, თუ შეიძლება ითქვას, ადგილი არის აჭარა მე-20 საუკუნეებში, განსაკუთრებით მე-19 საუკუნეში, სადაც ბათუმი დაუბრუნდა 1878 წლის სრულიად აჭარა დედა სამშობლოს 1825 აგვისტოს. აქ არის ძალიან უმნიშვნელოვანესი ნივთები, რომელიც ამ პერიოდისა და მე-19-მე-20 საუკუნის დასაწყისის ისტორიას სრულყოფილად წარმოადგენს. და მე მინდა სიტყვა გადავცე აჭარის მუზეუმის დირექტორს, ბატონ სულხან ოქროპედიძეს, რომელიც ამ პერიოდის შესახებ საზოგადოებას მოახსენებს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ იმყოფებით ხარიტონ ახვლედიანის მუზეუმში. აი ამ განყოფილებაში წარმოდგენილია ძალიან საინტერესო ექსპონატები, განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო ეს ფერწერული ტილოები. აქ წარმოდგენილია როგორც ლადო გუდიაშვილი და სხვათა შორის აღსანიშნავია, რომ ლადო გუდიაშვილის ეს ნახატები და ეს ჩანახატები, რომელიც აქ არის წარმოდგენილი, უშუალოდ ბათუმში ყოფნის დროს აქვს გაკეთებული და შემდეგ მუზეუმისთვის აქვს გადმოცემული საჩუქრად. ელენე ახვლედიანის, ასევე ძალიან დიდი ქართველი მხატვრის ნახატები, ასევე ზომერის და ასევე მინდა განსაკუთრებულად ხაზი გაუსვა ივანე აივაზოვსკის ნახატს. როგორც იცით, ივანე აივაზოვსკი ერთ-ერთი გამორჩეული მხატვარია, ძალიან მოთხოვნადი მხატვარია და მისი ტილოები არაერთ დიდ მუზეუმებს ამშვენებს და მათ შორის ჩვენს მუზეუმებს ამ ცნობილი მარინისტის მხატვრები. ასევე წარმოდგენილია მე-19 საუკუნის დეკორატიული ლანდაკები და სკულპტურები, რომელიც ჩვენს მუზეუმებს ამშვენებს. მაგრამ განსაკუთრებულად მინდა ვისაუბრო აი ამ უნიკალური ჭადრაკის შესახებ. როგორც იცით, ჭადრაკის სამშობლო გახლავთ ინდოეთი და ჭადრაკი თავიდანვე იყო არისტოკრატების და მეფეების ძირითადი სათამაშო საშუალება, რომელიც შემდგომ არაბული კულტურამ კიდევ უფრო დახვეწა. ბათუმის ეს უნიკალური მაკეტი, რომელიც 1910 წელს მარკევიჩის მიერ იქნა შემუშავებული და აქ აღსანიშნავია, რომ იმ პერიოდში როგორ იყო ბათუმი, ბათუმის განვითარება, რა ძირითადი შენობები იყო ბათუმში განთავსებული, როგორ იყო დაგეგმარებული. 1918-20 წლებში ინგლისელების ყოფნის პერიოდში მათ გამოსცეს აი ეს მარკები, რომელსაც 100 წელი შეუსრულდა და ძალიან დიდი მოთხოვნა იყო იმ პერიოდში აი ამ მარკებზე. იმდენად დიდი მოთხოვნა იყო, რომ მისი მიმბაძველობით ყალბი მარკებიც კი მზადდებოდა ბათუმში
და ამიტომაც ინგლისელები განსაკუთრებული წესით ამუშავებდნენ, რომ არ მოხდარიყო მისი გაყალბება. აი აქეთ არის წარმოდგენილი ასევე ძალიან საინტერესო პერიოდი, რომელიც გახლავთ პორტოფრანკოს პერიოდი და იცით, რომ ძირითადად პორტოფრანკოს პერიოდში ბათუმში, რომელიც სამრეწველო ქალაქი იყო, წარმოდგენილი იყო ისეთი ძლიერი ფირმები, როგორც იყო ძმები ნობელები, როჩილდი, მანთაშევი და მათი აი ამ მოღვაწეობის ამსახველი მასალები არის. მინდა განსაკუთრებული ხაზი გაუსვა აჭარაში, ასე ვთქვათ, ჩაის კულტურის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილი, ვიცით, ეკუთვნის ლაო ჯონჯაოს პოპოვთან ერთად და მისი, ასე ვთქვათ, პირადი ნივთები, რომელიც ჩვენს მუზეუმში ინახება და შეუძლია დამთვალიერებლებმა ეს ყველაფერი ნახონ და ადგილზე მიიღონ ის სიამოვნება, რაც აი წლების განმავლობაში იქნა შეგროვებული და მუზეუმს ამშვენებს. მინდა მოუწოდო ყველას, განსაკუთრებით ადგილობრივ მოსახლეობას, რომ გარკვეულ საოჯახო ტრადიციასავით ვაქციოთ, მოვიყვანოთ ჩვენი შულები და ვაზიაროთ ჩვენი კუთხის, ჩვენი ქვეყნის ისტორიას. იარეთ მუზეუმში!